attended the travel guide with you as a long-term training for the discussions, business time. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ კერძო სამართლის რეფორმის საბჭოს ფარგლებში და ძალიან საინტერესო დისკუსია გავმართეთ მორიგჯერ იმასთან დაკავშირებით, თუ რა პრინციპებზე უნდა შევთანხმდეთ იმისთვის, ერთი მხრივ მართსაჯულების, მეორე მხრივ მთავრობის და ბიზნესის ადვოკატების წარმომადგენლები, რომ საერთო სასამართლოების სისტემაში შეიქმნას ჩვენს ქვეყანაში კომერციული დავების, საგადასახადო დავების განხილველი კოლეგიები, პალატები, სადაც მოსამართლეები სპეციალური ცოდნით იქნებიან აღჭურვილნი და ისინი შეძლებენ როგორც საგადასახადო, ასევე მსხვილი და საშუალო ბიზნეს დავების კომპეტენტურად და რაც ყველაზე მთავარია, ძალიან სწრაფად გადაწყვეტას. საინტერესო დისკუსია იმაში გამოიხატა, რომ ჩამოვყალიბდით საკითხებზე, რაზეც ორი კვირის ვადაში ყველა მოგვაწვდის წერილობით ინფორმაციას და ჩვენ უკვე შევძლებთ ნოემბრის თვეში, რომ კონკრეტული კანონპროექტის შემუშავება დავიწყოთ და თებერვლის თვეში ის დავიცვათ პარლამენტის წინაშე.